ეთან ცუკეთ ბატალიონმა გაერა 4-დღიანი მომზადება, სპეციალური მომზადება სხვადასხვა ხაზების მიხედვით აღნიშნული ოპერაციის შესასრულებლად. ამის შემდგომ მან სპეციალური მომზადება და შეფასება გაერა გერმანიაში, ჰოლფის ბაზაზე, სადაც მოხდა მისი შეფასება, როგორც ქართული ინსტრუქტორების მიერ, ასევე ამერიკელი ინსტრუქტორების მიერ. ამიტომ ის ქვედანაყოფით ჩამოვიდა მაგრამ ის აიცი ბაზაზე და დაიწყეს მომზადებას მისის გადაბარებისათვის. ვინაიდან ქვედანაყოფი მზად არის, რომ ჩაიბაროს მას დაკისრებული მოვალეობა და ამოცანა და განაგრძოს მის მოვალეობა. მეორე ქვეით ბრიგადის ნაკრებმა ასეულმა კწანიში გაიერა მისი წინამოსამზადებელი პერიოდი. აქვე მოხდა შეფასება ქვედანაყოფის. ქვედანაყოფი მზად არის მისის შეასრულებლად. ასეული მზად არის გადაიბაროს მისია, რომელიც შეასრულებს ბაზის დაცვის ოპერაციებს ბაზაერეს.